არის დღის არხი რადიო იმედზე ზაზა ჭითანავასთან ერთად Rundebit pirdapir eterši, Tbilisis droi 14 saati 23 წუთი გახლავთ Radio Imedi studiaši, როგორც დაგპირდით, ჩვენ ახლა კიდევ ერთხელ ვეცდებით და გამოვეხმაურებით Vilnius-ის summit-ს, რომელიც მართლაც რომ არასტანდარტულ გარემოში, არასტანდარტულ ფონზე მიმდინარეობდა, ჩრდილო ატლანტიკური ალიანსის წარმომადგენლების შეხვედრა იყო, იმ ფონზე, როდესაც მიმდინარეობს ის, რის შესაძლებლობაც პრინციპში ჩრდილო ატლანტიკური ალიანსი შეიქმნა, როგორც სამხედრო ბლოკი. Ამ თემაზე სასაუბრო ჩვენ ანალიზისტვის რადიო მედი სტუდიაში მასპინძლობთ ბატონ ვახტანგ მაისაიას, რომელსაც არაერთი რეგალია აქვს და ჩემი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი არის მისი როგორც ანალიტიკოსის გამოცდილება, მაგრამ სანამ თემას გავშლით, მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით და მინდა მოგილოცოთ ის ჯილდო, რომელიც თქვენ ამას წინათ მიიღეთ და მე რო არაფერი შემეშალოს, თქვენ გვითხარით პირველ რიგში რა ჯილდო არის, რა გადმოგცეს და შემდეგ უკვე აი თქვენი გამოცდილებიდან, თქვენი ანალიზიდან გამომდინარე, თქვენი იმ კონტაქტებიდან გამომდინარე, რაც გაქვთ პოლონურ ხარესთან, უკრაინასთან, აი მათ ჭრილში დანახული ევროატლანტიკური ალიანსის განვიხილოთ ისევე როგორც ვისაუბრეთ რა თქმა უნდა საქართველოს უსაფრთხოების ჭრილიდან. Ну დიდი მადლობა მოწვევისათვის, ჩემს დიდი პატივია ყოველთვის თქვენთან სტუმრობა. Მადლობა. თქვენთან ყოფნა, ну პირველ რიგში დიდი მადლობა, ასე ვთქვათ, მოლოდსათვის. Ну ეს არის პოლონეთის მთავრობის მაღალი დონის ჯილდო, ახალი ჯილდო შესაძლოა. უცხოელი და უცხოელები ნახოთ მე პირველი ქართველი პირველი ქართველი რო ვიცით ეს არის უცხოელი ვინც ჯილდო მიიღო რა თქმა უნდა ნოვერ 88 როგორც იტყვიან და ეს არის ბრინჯაოს არწივის ორდენი რომელიც პოლონეთის მთავრობა აჯილდოებს განსაკუთრებული წვლილი შეტანისათვის ანუ პოლონეთის აკადემიური და პოლიტიკური ასე ვთქვათ საკითხების კიდევ უფრო მეტად განვითარებისათვის და ხოთ ეს არის ჯილდო და შესაბამისად გარკვეულწილად ასევე ესე ვთქვათ ეს მოიცავს ევროატლანტიკური ინტეგრაციის მიმართულებით შეტანილ წულსაც ეს მინდა რომ კიდევ დავაფიქსირო ასე რომ ეს საკმაოდ დისაპატიო რა ქვია ჯილდო სხვადასხვაურის მე ჯილდო ესე ვთქვათ მომანიჭეს ასევე ევროპარლამენტართან ერთად კარლ კარსკისთან ერთად რომელიც ცნობილი პიროვნებაა და საკმაოდ გავლენიანი პოლიტიკოსია არამარტო პოლონეთში არამედ მთელ ევროატლანტიკურ სივრცეში და ну შესაბამისად ეს კიდე ორმაგად მეტ პასუხისგებლობას ზდის ამ შემთხვევაში ჩემთვის ეს დიდად მნიშვნელოვანია. რაც შეეხება დაუბრუნდეთ ნატოს სამიტს მე შეგნებულად მოგილოცეთ და კითხეთ იმით რომ ახლა დავიწყოთ აი თქვათ პოლონური ჭრილიდან დავინახოთ ეს ყველაფერი უკრაინა იყო დღის წესრიგში უბრალოდ ევროპის ამ ნაწილში პოლონეთი გარკვეულწილად ამერიკული პოლიტიკის ერთ-ერთი გამავრცელებელია და ის საინტერესოა მათი შეფასებას და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა უკვე კი ბატონო ну მე ნაკითხავთ რომ ესე იგი პოლონეთის შე უკვე დადგა რეალური სამხედრო საფრთხე რუსეთის ფედერაციის მხრიდან ეს პირდაპირ შემიძლია გითხრა მიუხედავად იმისა რომ პოლონეთი არის არა მარტო რუსეთის დაფეთქებაზე არა საუბარი მე ზოთ პრიგოჟინის ამბოხი რომ მოხდა მე ვიყავი ზოთ ვარშავაში და იქ უშუალოდ ჩემს თვალწინ განვითარდა ყველა ეს მოვლენები როდესაც პოლონეთის შეერაღო ძალ მოყალენქო სულ საბრძოლო მზადყოფნაში და შესაბამისად იგივე პოლონეთშიც იყო გარკვეულწილად შეინიშნებოდა როგორი მღელვარება და შესაბამისად როგორ გამეთარებს სიტუაცია მოსკოვში. მეორეს ერთი პოლონეთ უკრაინის ომა გამოვლენილს მომენტი რუსეთი და ბელარუსი შორის არსებული უკვე მჭიდრო სამხედრო სტრატეგიული კავშირის განვითარება და ბელარუსიაში ტაქტიკური ბირთვული ასე ვქოთ არსენალის კომპონენტების განთავსება, რა თქმა უნდა, ეს დამატებით ის არა ქვია გამოწევა. მესამე ყველა დიდი გამოწევა ეს არის ეგეთო სუვალკის კორიდორის პრობლემა. და ეს პრობლემა კიდევ უფრო თვალსაჩინო შეიქმნა, მაშინ რაც შეიქმნა კოალიციური დაჯგუფება რუსეთსა და ბელორუსიის რეგიონალური, ასე ვქოთ კოალიციური სამხედრო დაჯგუფება, რომელიც შეიქმნა სწორედ ამ პრობლემის გადაწყვეტისაგან მიმართული. მინაკითხავს სუვალკის კორიდორი, ეს არის ბელორუსიასა და კალინინგრადის შორის არსებული ტერიტორია, რომელიც გადის ლიტვისა და პოლონეთის ტერიტორიის მიჯნაზე, ესე ვქოთ, და ბუნებრივია რომ აი სუვალკის კორიდორის გაჭრა თავის დროზე პუტინმა პირველად 2002 წელს წამოაყენა, რომ ესე ვქოთ პოლონეთს კი შეესთავაზეს დაახლოებით რომ გაცვლილიყო გარკვეული ტერიტორიები რომ და უშუალოდ რუსეთს ქონდა პირდაპირი კავშირი
გასასვლელი. თავის გასასვლელი ანკლავთან, ხო? Ну Беларусиის მეშვეობით. Da, acelen gaudinare, ეს ძალიან წააგავდა, ესეთი, მე ვიტყოდი, წიანდადება, ნაი ფინეთის ომის დაწყებისა, 1939 წლის, დაახლოებით და ნუ როცა ტერიტორიების გასვლაზე უარი უთხრა ფინეთის მთავრობამ, სტალინმა დაიწყო ფინეთის ომი, ხო? Და ახლა ეს ხო ძირითადად გამოწეული იყო სანქტ-პეტერბურგის უსაფრთხოების და მაშინ ლენინგრადის უსაფრთხოების გასაფრთხოებისა. Თუმცა იქ სხვა იდეებიც ყო უკვე წარმოჩინებული, მაშინ საბჭოთა კავშირის მოკავშირეების წინააღმდეგაც ესე თეორიაც არსებობს, თუმცა ახლა ну по общем тхваши машин германия да савкавшири иqo ორი მე ვიტყოდი საკმაოდ დიდი იმპერია პრინციპში გერმანია იყო ოფიციალური იმპერია და საკავშირი აროფიციალური იმპერია ხო მაგრამ ორივე იმპერიამ გადაინაცვლა გავლენ ზონები და ფაქტობრივად აი ეს პუტინის ეს წინანდება რომელიც თვითონ ხუმრობი წაუყენა ფინეთის მთავრობას როცა თუ არ ვშდები პუტინი იყო ჰელსინკში ოფიციალურად მაშინ ეს ურთიერთობები ჯერ კიდე დეტანტურ მდგომარეობაში იყო აი სწორედ უკვე მაშინ დაეწყო უკვე ფინეთის მთავრობას ასე ვქოთ იმაზე დარდი რომ რამდენად ეს რუსული ხუმრობა შეიძლება ყოფილიყო რეალური საფრთხე და მართლაც ეს აღმოჩნდა აბსოლუტურად რეალური სცენარის განვითარება და იმიტომაც არის დღეს ფინეთი ნუ შესულია ცალიფექტ როგორც იტყვიან ნატოში ასე მეორე ფექტ როგორც იტყვიან ნატრევს და იმედია მალეც გადააბიჯებს გულს როგორც იტყვიან ხო და აქედან და შვედეთის მიყვა ხო და ნუ უკრაინასაც როგორც ჩანს აქ დიდი პერსპექტივები გახდეს ნატოს წევრი სახელმწიფო თუნდაც შემდგომი ვაშინგტონის ნატო სამიტზე. Ну, ამ ხრევ პოლონეთი, რომელზეც რომლითაც ჩვენ საუბარი დაიწყეთ, მას თავი ქუჩი აქვს, იმიტომ რომ ჩრდილოატლანტიკური ალიანსის წევრია. ა და ეს ხაზი უკრაინაში სპეციალურ საბრძოლო მოქმედებად წოდებული ის პროცესები რაც დაიწყო რუსეთმა და რასაც უკრაინა ომს ეძახის და მასშტაბები ამასვე ცხადყობს ხო ამის ხაზი სწორედ იქ სადღაც ლვოვთან გადის და ლვოვი იმიტომ ახსენე რომ მოიხსენებათ უკრაინის დასავლეთი ნაწილი სადაც კიდე ცალკე ისტორიული ურთიერთობები ჰქონდა უკრაინასა და პოლონელებსაც ხო 99 წელს შედიოდა პოლონეთის შემადგენლობაში და დღეისთვის უკვე აი როდესაც მოხდა ლვოვის დაბომბვა ერთგვარი თითქოს სიგნალი იყო საშუალო პოლონეთის ტერიტორიაზე დამოუკიდებლობას მოხდა მარტო ლოვის ტერიტორიაზე ეს სულ ადრე ამბობთ ერთი ჭურვი რომ გადავარდა დასაწყისისთვის ხო როცა გაიტრუნა კიდევაც სოფლიო რომ ერთობას მოარა საკმაოდ სერიოზული რუსული ოპერატიული აგენტურული ქსელიც იქნა გამოვლენილი პოლონეთის სპეცსამსახურების მიერ ესეც საინტერესო ფაქტია და შესაბამისად იგივე იყო ეგეთი ახლა მე ვესწრებოდი სპეციალურ დახურული იყო სამხრეთ ექსპერტების საერთაშორისო კონფერენცია იყო უკრაინის ომთან დაკავშირებით ну სადაც გაჟღერდა ეს ვარიანტი რომ რუსეთის სპეცსამსახურებს ჰქონდათ გარკვეულწილად მე ვიტყოდი შემუშავებული გეგმები რომ განახორციელებდნენ თუნდაც აი ესე გეწოვებული აქტიური ღონისძიებები ჩხილებში რაც ნიშნავს გასაგებია თუნდაც პოლონეთის ტერიტორიაზე განსაკუთრებით უკრაინის ომის პირველ დღეების დაწყებისთანავე ასე რომ ეს ყველაფერი ბუნებრივ ერთ კონტექსტში უნდა განვიხილოთ და ბუნებრივ პოლონეთის არის რუსული სამხედრო საფრთხის წინაშე დგას და დღეს სწორედ პოლონეთი იყო პირველი ავანგარდი ვინც აი ამ იდეას უკრაინის ასე ვთქვათ შეყვანას ნატო შემადგენლობაში და შესაბამისად იგივე ის რომ რუსეთი ფაქტიურად გამოცხადა მთავარ სამხედრო მტრად უკვე ოფიციალურადაც და უკვე ეს გაცხადდა თავისთავად ცხადია აი ეს ყველაფერი მომხდარ იყო მისი ერგვარი გადაფორმება სხვადასხვა ვილნიუსში მიღებული იქნა საკმაოდ უპრეცედენტო ზომები შეყვანილი იქნა საზენიტო სარაკეტო კომპლექსები პატრიოტები იყო შეყვანილი ასევე გაძლიერებული ნატოს კონტინგენტი იცავდა ვილნიუსის სამის აი კონკრეტული მაგალითი ხო იმით რომ სხვადასხვა რუსებმა სხვადასხვა კიდე მიგოზა 11-ებიც აწიეს და სოთოთმა გააკეთეს საინტერესო მანევრი სხვადასხვა ის კონსელობა ლიტვის საჰაერო სივრცის დარღვევისა. ანუ ბალტიისპირეთის ხასთან სახმელეთო იმაზე იყო საუბარი. ანუ ესეც ერგვარი იმიტაციური ის იყო შექმნილი
Nu, Asta e bine, salsahade, NATO, Eurobat, omșim imdinare cu acnis, NATO și gata, Euriane, Batrom, are logicuri, e să-ți gata, e bine, mitro, automaturat, NATO, Romelic, Stilopstrom, tan distanțire, bă, muachtine, za tan, se da ehmaros, Ucraina, sro, mistui sunt tavari, sapt, hrise, ta suste, bă, mohtes, pirda pe romși, cearevas, samcu harotus, aved niro, da, achitken armil, tu si mitro, gata, e bine, mi vom, mi-am sopriom, am teho. Ahla, ki tu kide, mi sponsorul, Adamian, e bine, e bine, da, se ti mașta, e bine, tu kide, a dat șeleba control să-i cum de bară, bădis, meri, șeleba să-i tot control să-i arate, ahara, peri, da, e cum de bară, scot, tu kide, da, toți ceartuați, mohte, ba, da, ik mere, ca ți maricis, cine ti rasizam, da, ahmo sau le fi, mohte, da, nu kide, da, e mola pri sponze, tu kide, rogor, picrop, maximum, e istrat, Ucraina, șestavazis, განცხადებებისა და მხარდაჭერისა და პერსპექტივის ფონზე თუ შეიძლება და კიდე რაღაცა მეტი იქმედითი ყოფილიყო. Არა, ეს არის მაქსიმუმი და მაქსიმუმი და პრინციპში უკრაინის პოლიტიკურმა ელიტამ ეს მიიღო საკმაოდ მეტ კრიტიკულად. Მაგალითად, აი ყოფილი პრეზიდენტი პოროშენკო გამოვიდა რადაში და მან ფაქტიურად აი გააცამტვრა და ფაქტიურად ესე თქვა სასტიკი კრიტიკა განახორციელა ნატოს მართულებით, ხო, ზელენსკი მას განახორციელა იგივე ონტუფო შერბელო ვარიანტში პირველ დღეს. Dar mulțime de ucraineni, atunci când s-au săcut magali, dar faptul este am să amintim să scăpăm de megamu cu dezalim orice tădre. Ucraina s-a găsit ministrul Andrei Kuleba, un gărgăt este tim. Când s-a debarom este că NATO ucraine bolob Ucraina stau își degepși. Aluții să se vrea să pună mod, am își își sară cu ei se mulțime, magram nu oșin tuiși. Anșelul de rusetii se mete de gărgizie nebiciuiți. Aluții, cele băieți cu cele băieți cu apăcătorele cu organ. Tva gărgăt că s-a tăcut cu mulțime bici condat Ucrainis chemtuan la băsăsta martele rusepsat rusecitski o e gori panica ascot ra nu panica ra ha se gaurkoloba rasnichnoda es ganxadeba kho akha Ukrainis sagarosa ministri es arari kho chovlebrivi rigiti asakvat mokhalakisan momlemi ekspertis ganxadeba kho esia nu meri agmoshta rom es asia araris tuntsaga am samitze faktivrat am komunikes romelis moitsavda raundenime 120 tuarze paragrafs faktivrat 160 paragrafi datkhombile Ukrainis temas da rats qolas antad 18 paragrafi qolas mishlomani sadats pidapirer dafiksebule Ukraina აუცილებლად გახდება ნატოს წევრი და გადადგმულია ნაბიჯები უკრაინას გაუქმეს მაპის სტატუსის მიღების ეტაპი ეს ერთი შეიქმნა ნატო უკრაინის საბჭო რომელსაც ფაქტიურად გამოდის უკრაინა და ნატო მიიღებენ ერთობული გადაწყვეტილებას თანასწორფლებიან დონეზე არ ვიცი ეს რას კონკრეტულ საკითხებს სპეციფიკურ მიმართულებას ეხება ეს ალბათ მოგვიანებით გამოჩნდება მაგრამ ამ იმეში ისინი უკრაინა მიიღებს უკვე მე ვიტყოდი თანასწორფლებიან იმას აქვია და ყველა საინტერესო მომენტი ის იყო ამ საბჭოს გადაწყვეტილების ბლოკირება არ შეიძლება და უშოთ იგივე ნატოს წევრს რომელიმე სახელმწიფოს ეს კონსენსუსის უფლება პირველად დაირღვა უკრაინის გამო აი ამ კონკრეტული სპეციალიზებული სისტემის დიახ რა თქმა უნდა საინტერესო მომენტია ხო Dar nu vreau să dungre temat să da dos veto da cine am de gai la școlos este sabcio mai înț asecuat iar se vepsta imo cum vepsta ce să vom înțeleg este cico pactul de bato șesvala tamerșe sebi ce este șesvala imitoro Ucraina Romelis bunem de arar iar să șuede tiar să pineti mapis gareșe asecuat mise să șule bolo gata vriandez pactul NATO Ucraina sabcio esaris is organ Romelis Pactul Ucrainei muamzate, NATO și Asrelat. Martalia Biden este poziția, o să cum trhil, cu aruai omiro, da sruleba mere, ce nu se cuat na NATO sau ucileba, tatgeba, sa kit hero, gava ce vreme, mara, omiș se cereba, rasinșa, se zogur se truian, hareba da gogias, este tic mire sa rupa, șorti vo znaid, ho, mi de gaigi, rastanare, sakme, alba rogurcean, sakme mașic nebarom, rogurcea
albat Biden s-ar unăchi es care avea gogias filmi, magram Gorchansky de ofro gaurțele, da, ga parto, da, tau isna narrativs, magram Rogorchans, e sigur, schmaro, tuki, da, ușat, nebismi, ce tu ești, rusesc, da, ucrainești, da, ideba, tuna, sazavo, șetahmeba, Romne mi-e mesu gurca în perioada ce gurca NATO gamoi care este gurca s Ucraina s mițos NATO și abat es tu i gurca sco NATO s an omis ho tasul na cauciu de teori specialiste ai bunduvane baze mi ani știu zgan scade bici să coi cari cum coi trad NATO cami rugur sa zgrupși sa ranairat raformați nu albat amaze specialiste vede albat specialam sa cura bici tisat sortuli as ruli tarmot genișe cu neim dinat ragat procese bii improvizațiul donesi ca ce am gând argesta albat martva de caosi scoală scoală situația și șenierii să șoale bas pe țam să cură vizitui sus a putrăbis gomare obi și asta nărcine bătut toare să toare să toate sebe soare cu asta alma să nu gadati să cuia bolo țheni țhoi menguri să adidea menguri să utro menguri zeu și nu ascu vei gada hoală hot acu de gătu variante acu gurcans ai adidea bolo menguri NATO celor sunși că și ești celor stau și țheni ho da acu de gătu variante și ele bătut cu atra ai și ele bă și edere băgava că tot tu ești șueni cartul clasica stau acu ho da ai am imaginat și eclar, am deles muhteba, da, ușa ta, am tschenis gamut slaho, asta tipi robe, și mi-tru eclar, ca să gebero, Ucraina, spida pe irazile, în variant, sau șansul, ca te NATO ceuri, da, uca realuri, n-a bijebi gada, e gama martule, vite, schimbatele, NATO zei, o să au bari rom, NATO gamut, ca ta, și ești poteva, Ucraina și corupții, sa kitiza, ne magal donezia, zasmuli, rația, te ce am ferhebelni, factoria, sa zugadu, s-ar trebui sistemari, sau se vit morcheuli, da, gide să amcă tău să bată bătut sunt aici, să spun gide cu gazul de bătut. Nu am crezut pe vreun moment că să zilele bătut. Mă întreb ce e bătut, nu atunci. Bună privire. Nu bună privire, mi-ți spun. Naționalul spune că 50 de milioane de dolari gama cu specialuri tranșii gama cu rom stâna gheptană, să amcă tehnicuri. Amuțanul tău da a xlovos Ucraina. Ucraina și era cu zâlep. Este salcai programa, salcai martule baro, melit am amuțanas. Și așa sule baza cu tăzile, să sule baza. Dar ce e că NATO Ucraina este sabcă, e mușcă, absolut. Este ori problema, e că stăm mufrul. Logurtski, este sam problema, e că stăm mufrul. Pentru că Ucraina e că am zăt, rom gâtul sucă NATO se urmează cum trebuie. Ai este sigur să mă vota. Ha, logur pira obișnuit. Dar naierat. Romulțas. Romulțas dar. Ara, romulțas și ele baie. Gai să tăt miți o nacuia Ucraina NATO. Și ele ba. Magra mai omit dar sule bici săcitri. Racotexi da ei mari. Nu am știut cu așe. Cam o distrăm omit dar sule baie. Trist pira elip tavari amuțenă de șem de. Pirua sau sașule bis sponze, mi-a spus că se scoate, da, zave bis piro baro, i-a spus că se scoate, da, zave bis piro baro, i-a spus că se scoate, da, zave bis piro baro, i-a spus că se scoate, da, zave NATO, Ucraina, Sabcio. Imtoro, Chuentu, Kargat, Kavich, Senept, Chronologia, Sarsebob, dar Ruset, Ucraina, Sabcio. Ruset, Ruset, NATO, Sabcio, ca strada de la Ucraina. Ruset, NATO, Satanam Šomobi, Sabcio, da, Ruset, istuise, Sergori, politicuri, ambiții, da, ma opile, bi Sergori, Sașoale, bați, horo, Cevri, Argahteba, Magram, NATO, Stanahun, Sihneba. Chuentu, Scot, Radio, Sole, Marici, Sinion, Sirom, E Sabcio, Radro, Gurșeikuna. Urat, Otchi, Putin, oficial, Taradgina, Tona, rom Rusia te-a întrebat NATO să facă un telefon. Oh, nu atunci când putem avea mai multe negocieri, să facem o campanie, certeți factori de momente. Dacă este oficial, Rusia democratică, să facem un telefon. Chiar atunci când putem avea mai multe negocieri. Orice motor, Rusia te-a să facă taradgina NATO și Europa. Iruli, orumat, cu toate acestea, corzi, multe toma, comenzi o taradgina NATO și Europa. Să interesează factorii, corzi, da, să vreți că tăbșirul când ești rounde gawa. Rounde, ho, tu vas care este imens, acu e chef, că da, mereu cu să facă și mai șeful na Warsaw este pact. Să facă un politicul alie, să facă gebatonul, este cu atât ceva. Amito Putin va scădea cu taigiva varianti, maram Putin îmi promite că amuș ta tauhedi vitre Boris Yeltsini, tau izrozer, însă conde este ideea mea, mea sarga ahmurda, Putin îmi promite că tauhedi amuș ta iban, pida pire ganut schada, oficial ganut schadi, dar meri ai mi saputulze, Putin și eu cunese se ghid NATO, Ruseti sabcio, s-a spus, Ruseti tanastro plebien doneze, Munatile obda, ramdele uthim martule bis cutchide. Se angajează operație eco, este eco crize bis martua, este eco sângere cu situație bis vitareba, da, mi-au trecut hoștebi și are capacitate control. Ai am ut, imagine, pe roșii, NATO, dar Rusăti, tanastro plebien doneze, tanam șomobden. Es magician, mega magician, Erdogan, este cum mozaico, tu poligoni, cum zvera, bisa, da, sau letisa tu. Nu, e batonul, ce le vezi, ce spui, e batonul, Oribe, Ertvan, si mașe, da, cu care ați zvera, da, mai rău. Poți cu ești, sau ce spui, ce urtier tu, da, nu, Rusăti, urtier tu, bagați, magali, cu oidre, ucraineze, sa cartogosi.
აი იმ დროს იმ პერიოდში კიდევ შევნაკითხოთ რა და მინაკითხოთ რომ ახლა მე იმ პერიოდში მომიწია ნატოს შტაბინაში მუშაობა და რუსეთის ასე ვქვა წარმოდგენა ცალკე ქონა ოფისი და ესე ჩვენ წარმოდგენობას ჩვენ და უკრაინა ესე იგი წარმოდგენობა აღემატებოდა ერთი 3-4 ჯერ მაინც ხო აი და განსაკუთრებული კი არ ქონა აი განსაკუთრებული პოზიციები ქონა მაშინ რუსეთს ხო მე ყველაფერი აერი 2014 წლის მერე უკრაინის ყირიმის ანექსიისა და ამ ოკუპაციის ანექსიის მერე უკვე ყველაფერი შეიცვალა და კი და რამდაუდოს და აბსოლუტურად ახლა კეთახობთ აბსოლუტურად და რვა იყო ის პერიოდის როდესაც მანამდე ნატოს საერთაშორისო გადატვირთულება იყო და ნატოს კიდე სხვა ღირებულება იყო და მე უკვე 2013 წელს უკვე დაიწყო პირდაპირ კონფრონტაცია ამასა და რუსეთს შორის ხო თუ მანამდე არ გაუთვალისწინებ კიდე პუტინის ბრუსელის მესე მიუნხენის ცნობილ მასაკრია ყველაფრიდან გამომდინარე მოხსენებას რუსეთი უკრაინა ნატოს საბჭოს შექმნა მანამდე არსებული რუსეთ ნატოს საბჭოს ფონზე ერთგვარი სიმბოლური დატვირთვაცაა ალბათ ხოლმე და ის ალბათ იქნება სწორედ ის ფორუმი თუ პლატფორმა სადაც თუ სამხედრო თვალსაზრისით სინქრონიზაცია ბუნებრივ პროცესში მიმდინარეობს სხვა ნაწილში დახმარებას უფრო აქტიურად მოუწოდებს თქვენი ვარაუდით დაწია მე ვიტყოდი დაწია თამასა მაგალითად თუ ადრე ნატო მოითხოვდა რომ თითო წევრ სახელმწიფოს გამოეყო თავდაცვის ხარჯებზე GDP-ს ანუ ერთობლივი პროდუქტის 3%? Არა, უკრაინაში საუბარი, ყველა დაუწეს 2%. Არ 2%-ამდე დავიდა უკვე ეს პრობლემა, იმიტომ რომ ნატოს 11 სახელმწიფო ასრულებს აი ამ მე ვიტყოდი მოთხოვნას. ანუ 2%-ზე გავიდა ხოლო 11 სახელმწიფო. ნატოს წევრი სახელმწიფოს. ნუ ხა ბრიტანეთი და ამერიკა იყო დომინანტი. საუბარი ხა ამერიკას აქვს დაახლოებით 85% ბრიტანეთს 3.5% და ნუ 11 ანუ 2%-ამდე გადის. გერმანიას ახლა მაგალითად ხო არის გასული 1.54%-ზე. მის ამ დროს როგორი შესაძლებლობა აქვს ეკონომიკური ქვეყანას. კი და მაგაზე იყო სწორედ ტრამპი რომ მიანიშნებდა და მის ეკონომიკურ სამილიონებს ზაუბრობდა. და ჩამორჩენილი რუსნების რიგში არიან ჩამდგარი. ასეგებია. ჩვენ დარჩენილ 5 წუთში ცოტა რეზიუმე რო გავაკეთე და ჩვენი ჭრილიდანაც შევხედოთ. გასაგებია რომ ისევ მოლოდინის რეჟიმში და საომარ მოქმედებებში მყოფ უკრაინას არავინ მიიღებს და ჩვენც დაახლოებით 2000 რუბლისკენ თუ გახსოვთ ამასვე გვეუბნებოდნენ რომ აი იქ თუ არ მოგვარდა ისევ ვერ მიგიღებ და ამ შემდეგ და ანგელა მერკელის ერთ-ერთი განმარტებაც ეს იყო ხო, როდესაც ჩვენზე ვეტო დაადო ჩვენს გაწევრიანების საკითხს და მეორე უკვე იყო იმის მოლოდინის რომ 2008 წლის მერე თუნდაც ასე იქნებ იღონ და დაახლოების მეტი ინსტრუმენტი შემოგთავაზონ. თუმცა არც ეს არ შედგა. ანუ ამ ლოგიკას თუ გავყვებით, ანუ თეორიულად ჩვენი ისტორიიდან თუ შევხედავ, რჩება იმის შანსი, რომ საბრძოლო მოქმედებები რომ დააფთავდეს უკრაინაში, არავინ მას მერე სწრაფადვე არ შეიყვანს ნატოში. მე მესმის რომ გაბარიტები სხვა და მისი გეოპოლიტიკური მდებარეობა სხვა, თუმცა ისტორია გარკვეულწილად აი ამასაც გვეუბნება. ამ ვერსიაზე. მოდის გავაკეთოთ, ვილნიუსი სამიტმა ფაქტორად დაალაგა, ნუ ნატოს კონტექსტში, გეოპოლიტიკური თამაშის კონტექსტში, გარკვეულად მოზაიკა. და რაში გაიგულისხმება? აბა რაში გამოიხვეთა? პირველად ესე იგი საქართველოს ჩაიხსნა უკრაინას ერთობლივ ლოკომოტივის იმაში, იმიტომ რომ უკრაინა და საქართველო განიხილებდა როგორც ნატოში გაწევნების ყოველდღიური აქტიური ყველაზე მნიშვნელოვანი ასე ვქოთ მე ვიტყოდი აქტორები. დღეს ეს მომენტი ჩაიხსნა. ნუ ბუნებრივი იყო ხა უკრაინის ჩვენ გადაგვიყვანეს ესე ვქოთ მოლდოვის და ბელორუსის ასე ვქოთ რანგში. მეც აღგეთქვით აი მე 80 პარაგრაფი რომელიც საქართველოს ეხება, იყო საკმაოდ უჩვეულო ვორდინგით. მე შევამჩნია პიტაბეც წერა რომ ესე იგი ნატოს მიაჩნია რომ საქართველოს საგარეო პოლიტიკის ორიენტაციის შეკრულება არც ერთი მხარე არ უნდა ჩაერიოს. როგორც ნატომ საკუთარ თავის იგულისხმა, პირდაპირ შემდეგ გითხრათ არ უნდა რუსეთს საკუთარ თავის იგულისხმა და ფაქტობრივად იყო მესიჯი რომ სიგნალური დიპლომატიკური კუთხით რომ ბიჭებო ჩამოყალიბდით, სათხართ იროდიონის არ იყოს, აქეთ ახართ თუ იქით ახართ, ხო? ბიზნეს დისტანცირებს. ხო, დაახლოებით ეგეც იყო ჩადებული. ყველაც მე კი შევამჩნია კიდე სათრომეტი იყო. აი მე-18 პარაგრაფსა და მე-80 პარაგრაფს შორის უკრაინასა და საქართველოს შორის განსხვავებაც იყო რომ უკრაინაში დაფიქსირდა ბუქარესის სამიტის ანუ განუხრელი ასე ვქოთ აღსრულების პრინციპი ჩვენთან ეს მოხსნილი იყო. რაც წინა სამიტებისგან განსხვავებით ჩვენ გვიფიქსირებდნენ რომ ბუხარესის 2008 წლის სამიტის გადაწყვეტილება იქნებოდა აუცილებლად ესე ვქოთ რეალიზირებული და იქნებოდა აბსოლუტურად ესე ვქოთ მთავარი გაიდლაინი. აი წელს აი ამ ვინუს სამიტზე ეს ვორდინგი ამოიღეს ჩვენი ბლოგიდან. სამცხოვრელობა უკრაინას დაუცხრა. მაგრამ ის აღსანიშნავია რომ თუ აქამდე ეს პუნქტები იყო შედეგამდეც ვერ მივდიოდით.
Da, în principiu îmi este baze, răsăsesc cu dăsăuleții ambosru, aș mămiciuni, ghirsevis națiilorom, aici rusesc dau nașot, romisi arariș, o la peri rogurs mas mai surbe ba, da, am să acum odguian miuften. Pidevul gheț cu trualte resursi cu o la peri amutorulie, SRDS metiera peri. Iar timometii SRDS-om răt NATO da America gagzele, Ucraina s-a dus gama o costa ușat finanțuri paketevi. Gamo, costa ușa de elagis, scoatem eu tot maraghi, maraghi, da ușa daihmaros, da ușa samhiro instructor evit, da nu daihmaros, sadegul te bișeira evit, romeli da ușa crânta ce deva. Suameti, resurse am să-mi spun, cu ea moțorulie, morcea. SRDS, ara este iluziuri sa cu ea, arunca cu nesa arauis. Nu, RTU variant, NATO s-a dat rusa ce urs, da, e o hibridul iomi, romeli, în principiu, cu ei se asminare, ce tu e să se va tocat pe dapir, hibridul omzea sau bari. Da, meti schua, cu ei NATO s limite, cu ei amuțurile, tamne valunte. Morcea. E să arde des. Schua meti e la NATO, cu gurți, erti s-a făcut politicuri. Bloki. Bloki, alianții. Ucraina, vergam, meorul meu tia, da, s-au luat, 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 s-au ședegi e istorom, ai buferul izonis gazdistul s-a zrisit, am șem trovașii, m-am goni, ișuiat șem trovașii, oro, desat, NATO suprocir de voda, concretul lui Sahem Cipoev, ma și șeslovi, drim Sahem Cipoev, pine se da șuedez gulis, mă. Pine ce e leba, ideu prometat, șir de barom, șevide, spirovite, șuedez zemet, mă grem, șuedez e, are cu ahla, este tund gomare, bă, și mi-u hedot, mi-i geografiul lui Debareo, bisea, ho? Da, am dilot, nu-mi zi. N-am dat testul, nu, principiul pine s-a dat, șuedez se progaușe, sam hero, saptri șeg zneba. Da, principiu, Eduard Balișis. Tota, Schwedebis, personajebis, mai adam Frekenbokis, asta cu atimas personajebis, mas magones, prometat. Aki ne gaun din are, a mea armii cu sistemul, și de a pineti, e la gaka nebuli, asta cu atimas, e NATO și te gunie, tro, NATO și e knema, mat, anu, magat, armut gen, percepție, video, ușat, slamkaro, saptul, e smirat, absolut, ratari, mi-au uit codi, asimetrie, gan scovoli, ce e da, ucraine smirat, mă zic, real, tu ți trari, real, ușat, saptrebi, ho, bune brie, e social, organe, mă zic, bune brie, ro, x, sai, tu tai, mi-au zis, hoa, planeta aziarian, sus, hoa, aziarian, da, nu ai da, pixie, sua, ucraine, da, ești hai să-i ceri să-i dagoart cam stai la asta, dar e mocat, e maze, gadați cu desul, gadați cu strunul, sau asta cu NATO și Shevident, NATO și Tunța, pine să-i dașudeți, sau șeul și elot, titul meu gamcul e bun, dar ușul rusul s-a putut să ramură eu cu es, sunt ca unele potențe ca un tineri. Cum nu ai esetit armut genebia, cum ca tra, romelii țari absolut, mi-au uit codi, irealisturi, asta cu mi-au uit codi modelele de gaun tineri. Minimalistura. Etnul psihologiului, context de gaun tineri. Minimalistura, droșeu, hedot, NATO și tu, esori, sa-i ce-i bogați, orienta, holșem, tu, și da, sau le timas mai mi-a spus rom rusetii pildă pildă NATO se urcă ca nașii are prezargana horțile surulii și atunci nu pine tibulis mai bapă atunci nu așa de tunsa treondel puteni amaze sarda ardajer de bada tu saciru șeie cu nami stuis am barierse gada la cum că este donez maram ruset sau probleme bia că tu ariențe trebuie să rusetii agepsom să ucraine și sari pacte
კი, სამწუხაროდ დრო აღარ ხვდება, თორე ჩვენ დინამიურად განვავრცობდით იმ პროცესებსაც, რომელიც უკრაინაში მოხდა, პრიგოჟინის ქმედებას გულისხმობდა, არის იმაზე საუბარი, რომ კიდევ შეიძლება ასეთი განმეორდეს, თუმცა რა და როგორ ამას დრო გუჩვენებს, მაგრამ ისიც ფაქტია, რომ პრიგოჟინის ეს წვლილობაც თავიდანვე ჩანდა, რომ რაღაც არასტანდარტული იყო და ამბოხიც ნაადრევად შეარქვეს და ფორმატშიც ისე არ ჯდებოდა, როგორც არის ხოლმე კლასიკური სხვადასხვა ტიპის ამბოხი. Ახლა ამაზე აღარ გავარძელებ. Უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ, რომ ურზანდით ჩვენთან. ვილნიუსის სამიც აი კიდევ ერთხელ გამოვეხმაურეთ და ანალიზს ვეცადეთ და ჩვენი დიალოგი დონახტენ მაისაიასთან აიჭირება რადიომედის Facebook გვერდზე. Მადლობას მოგახსენებთ კიდევ ერთხელ. Წარმატებები დროებით.